ჩემო თვითფასო ციათულებო დამდეგ ახალ წელს მოგილოცავს ახალი წელი ასოცირდება სიკეთესთან სიხარულთან იმედის დილასთან ახალ იმედებთან მე მინდა თითეული ციათურელის ოჯახში ახალი იმედები შემოსულიყოს და ეს სადგურებინოს ღვთიურ სითბოს სიკეთეს და ბედნიერებას ჩემო თვითფასო ციათულებო მინდა დავივიწყოთ წენა და გულისხმეთა და გავატანოთ ის 2016 წელს. კიდევ ერთხელ მოგილოცავთ 2017 წლის დადგომას. განსაკუთრებით მინდა მიულოცო ეს დღე სამშობლოს სახელოვან მამულიშვილებს. მინდა მიულოცო იმ სამთხველებს, რომლებიც მუქ ჩაუხრელად შრომობენ თავიანთი ოჯახისა და სამშობლოს კეთილდღეობისათვის. ჩემს პედაგოგებს, რომლებიც ზრუნავენ მომავალი თაობის აღსრულებისათვის. ჩემს ექიმებს, ისინი ზრუნავენ ჩვენი ჯანმრთელობისათვის. აგრეთვე მინდა მიულოცო გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლებს. თეატრაში მოღვაზე საჯარო თუ კერძო სტრუქტურის ყველა თითოეულ თანამშრომლებს ბედნიერი წელიწადი ქონდეთ ჩემო თვითფასო მეგობრებო. ასევე მინდა მოგახსენოთ რომ 2017 წელს ღიმილიანად შევხვდეთ ჩვენ. მჯერა რომ ეს წელი იქნება სიკეთის ბედნიერების მომტანი. განსაკუთრებით მინდა პატარებს მიულოცო დამდეგი ახალი წლის შემობრძანება. ისინი ხო მოუთმენლად ელიან ამ დღეს. თითეულ ციათულეს ულოცავ ახალ წელს ბედნიერება ყოფილიყოს თითეული მათაგანის ოჯახში. ჩვენ ერთად დგომით მივახცემთ უკეთესი მომავალი შევქმნათ ჩვენი ქალაქისათვის და საზოგადოდ ღირსეულად ვემსახუროთ ჩვენ დიად სამშობლოს. გვარავდეთ ღმერთი.